რა ხდება ვენესუელასთან, რა კონტექსტში არის საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ახლა ვენესუელაში მიმდინარე მოვლენები. მე როგორც ვიცი, გიორგი ხატიაშვილი საერთაშორისო მიმომხილველი, რომელიც ჩვენთან ერთად ამ თემაზე ისაუბრებს უკვე ხაზზეა და შეგვიძლია მასთანაც გადავიდეთ. სამშვიდობის ბატონ გიორგი. გამარჯობათ. თქვენ არ ვიცი, საშუალება ქონდათ თუ არა, რომ თვალი გადავნებინათ სიუჟეტისთვის, ან ყური გესმინათ. არა, სამწუხაროდ არ მესმოდა. ნუ პრინციპში თქვენთვის მოულოდნელი და უჩვეულო არაფერი არ იქნება, რაც სიუჟეტში გავიდა. სიუჟეტში ასახული იყო ის სიტუაცია, რაც არის ახლა ვენესუელაში, უკიდურესი სიღარიბე, გაჭირვება და ასე შემდეგ. ვიცით, რომ ვენესუელა ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სახელმწიფო უნდა ყოფილიყო ახლა მისი შესაძლებლობების მიხედვით რეგიონში, თუმცა ამ მოცემულობაში გვაქვს ის, რაც გვაქვს, ანუ უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს ქვეყანა. როგორ შეაფასებდით აი ამ მოვლენებს, აი როგორ, რატო ვერ იმუშავა მადუროს სოციალიზმი, თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით პირველ რიგში. დიახ, თავდაპირველად უნდა აღინიშნოს, რომ ვენესუელას საუდის არაბეთზე მეტი ნავთობის რეზერვი აქვს. არა, ქვეყანა ცხოვრობს ისეთ სიღარიბეში, ქვეყნიდან ემიგრაცია უტოლდება სირიისდან ემიგრაციას. ანუ ქვეყანას, რომელსაც არანაირი სამხედრო კონფლიქტი არ აქვს, ხალხი გარბის იმ მასშტაბით, რაც გარბის სირიიდან, სადაც არის უკვე რამდენწლიანი სამოქალაქო ომი. მადუროს, ესე იგი, ვენესუელის პრობლემები ბევრი ფიქრობს, რომ მადუროდან იწყება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი, ანუ მანამდეც პრობლემა იყო, ხა არასდროს არ იყო, ხა ეს, მაგრამ თავისიდან დაიწყო ეს პრობლემა, იმიტომ რომ ქვეყნის ესე თქვა ესეთი სისტემური განადგურება, ეს უგო ჩავესის დაწყებულია, როდესაც მოხდა ესე იგი ნაციონალიზაცია, სოფლის მეურნეობის, ფერმების ნაციონალიზაცია, ქარხნების ნაციონალიზაცია, ეს დამღუპელი ეკონომიკური პოლიტიკის გატარება, რომლის შედეგად დღეს ვენესუელა იმკის, უბრალოდ მაშინ თქვა ნავთობ ერთ ბარელ ნავთობზე ფასი იყო $140 და ეს არ ჩანდა. მადუროს დროს და მადურო ჩავესზე არაკომპეტენტური აღმოჩნდა, ცხადია. დღეს ფასი როც არის $50, ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩავესის დროს ჩაისახა ვენესუელაში, დღეს უკვე წამოყო თავი. მე მინდოდა მეკითხა სწორედ ამაზე. თუ ჩვენ შევხედავთ ხოლმე სხვადასხვა რეჟიმების, სხვადასხვა რეჟიმის და დიქტატორის ისტორიას, როცა დგება სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური, ეკონომიკური ფონის, პოლიტიკური თავისუფლების და ასე შემდეგ ამგვარი პრობლემები, ეს რეჟიმები ყოველთვის გამოიჩენენ ხოლმე წინდახედულობას და ცდილობენ, რომ შეამსუბუქონ და ამ რეჟიმს მიჩვეული ადამიანები ცოტათი კმაყოფილები რჩებიან ხოლმე. და მადურომ რატო ვერ მოიფიქრა ეს, რომ ცოტათი მაინც გაემჯობესებინა სოციალური ფონი ქვეყანაში, რაც მას საშუალებას მისცემდა ცოტა უფრო დიდხანს დარჩენილიყო ხელისუფლებაში? უკვე მადუროს არანაირი რესურსი აღარ აქვს და ისიც, რაც სხვათაშორის ხდება, ანუ თქვათ, მე წამიკითხავს, პრესაში იწერება, რომ ვინც ოპოზიციის აქციებზე დადის, თქვათ, ემუქრებიანო სასურსათო ბარათ შეუწყვეტენ. ანუ ის მიზერული, რასაც ვენესუელის თავრობა, ასე ვთქვათ, უგდებს მოსახლეობას, ისიც არის იმ ლოიალობის საკითხი, რომ თუ მხარს უჭერ რეჟიმს, მიიღებ იმას 100 გრამ პურს, თუ არ უჭერ, არ მიიღებ. მაგრამ უფრო დიდის რესურსი ვენესუელას უკვე ფიზიკურად აღარ აქვს. მადუროს მოგეხსენებათ, ინფლაცია უტოლდება, არ ვიცი უკვე რა მასშტაბს, მილიარდებზე გადადის, ნავთობზე ფასი იწევს და რაც თავარია, ნავთობზე ფასი იწევს და ასევე ნავთობის იწევს დაბლა და ნავთობის მოპოვებას იწევს დაბლა, იმიტომ რომ როგორც უკვე გითხარით, ჩავესის მიერ დაწყებული პოლიტიკამ გამოიწვია ის, რომ დღეს პროდუქტიულობა, ნავთობმოპოვების პროდუქტიულობა ვენესუელაში არის ძალიან დაბალი. პრაქტიკულად ქვეყანა არის სრული კოლაფსის წინაშე და არანაირი რესურსი ნიკოლას მადუროს, რომ რამით თქვათ ეს სოციალური პაკეტი მიაწოდოს მოსახლეობას, ან რამით ჩაახშოს ეს სოციალური აჯანყება, უმრავლოდ აღარ არსებობს. ბატონ გიორგი, თქვენ დემაგოგიურად, გარდა დემაგოგიური ნაციონალიზმისა, რომ იმპერიალისტური ომი წარმოებს ვენესუელის წინააღმდეგ, ამერიკის და მისი თქვათ სატელიტი რეჟიმების წინააღმდეგ, და აბა ხალხო გაერთიანდეთ, ჩემ გარჩება, იმიტომ რომ აქ ინტერვენცია უნდათ და კანისტრებით უნდათ ვენესუელის ნავთობის მოპარვა. ბატონ გიორგი, სწორედ ამაზე მინდოდა რომ მეკითხა, თქვენ ახსენეთ, თქვენ საუბრობდით ახლა აი იმ გაჭირვებაზე, იმ სიტუაციაზე, რაც არის ვენესუელაში. სავარაუდოდ ეს ხალხი
თავადაც მივიდოდა იმ წერტილამდე, რა წერტილშიც ახლა მივიდა. თუმცა ძალიან ბევრი განცხადება მოვისმინეთ იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც ამერიკის იმპერიალისტური ზრახვები არის აქ გადამწყვეტი. ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს გამარჯვება ეკუთვნის ვენესუელ ხალხს თუ სინამდვილეში მართლაც რაღაც ამერიკული პროექტია? აი რომელს დაუჯეროთ და როგორ შეაფასებთ თქვენ ამ? ყველა ნახეთ ხო რა მიტინგებით, ანუ რა თქმა უნდა უდავოდ აღსანიშნავია და მისასალმებელია ამერიკის მთავრობის წეწოლა, რაც მიმდინარეობს ვენესუელაზე. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ვენესუელელი ხალხის დამსახურება, ჩვენ ხომ ნახეთ ეგ მიტინგებზე რამდენი მილიონობით ადამიანი გამოდის. ესე იგი ხალხს ელემენტარული, როგორც უკვე აღწერეთ, საჭმელი არ აქვს და დართობით უმდიდრეს ქვეყანაში, ესე იგი კარაკას გარეთ სამი დღე უწევთ რიგში ყოფნა, რომ მანქანის ბაგი აქვს უნდა. ეხლა რასაც ერთუნდა ამერიკას, ეხლა რომ რასაც ერთუნდა ამერიკა რიგით ვენესუელელს, რომ ქუჩაში გამოვიდეს. თუმცა ის, რომ მიზანმიმართულად მიმდინარეობს ვენესუელის რეჟიმის საერთაშორისო იზოლაცია, სანქციები, აქაც ერთი საკითხი აღსანიშნავი, აი მადურო ხშირად ამბობს, რომ ვენესუელის წინააღმდეგ მიმდინარეობს ეკონომიკური ომი. მაგრამ ისიც სათქმელია, რომ შეგნებულად ამერიკელები ნავთობის ემბარგოს არ უწესებენ ვენესუელას, იმიტომ რომ შედეგი იქნება კატასტროფული, უბრალოდ კატასტროფა იქნება. ის მოსახლეობა, რაც დარჩენილია ვენესუელაში, ისიც გაიქცევა. შესაბამისად, თავარ რესურსზე არანაირი სანქციები არ არის. სანქციები უწესდება მადუროს კლანის სხვადასხვა წევრებს, ჩინოვნიკებს და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, თავარი იყო შიგნით დაპირისპირება. თუმცა ხა, რა თქმა უნდა, ამერიკელებიც ხა მტრული რეჟიმია, ვენე დღევანდელი ეს ბოლივარიანული რესპუბლიკა მტრული რეჟიმია და ამერიკელები რა თქმა უნდა არიშურებენ ცდას, რომ მოხდეს თქვათ რეჟიმის ცვლილება. მე გიორგი, მე ფეისბუქზე შემხვდა ესეთი პოსტი, ეწერა ერთ ჩემს მეგობარს, როგორც არ უნდა დასრულდეს მოვლენების განვითარება ვენესუელაში, ვიღაცა ყოველთვის გამოჩნდება, ვინც იტყვის, რომ ამერიკელებს ნავთობი უნდათო და ამიტომ ჩავიდნენ იქო. თუმცა სხვა საკითხებსაც რო შევეხოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ რაც გვაინტერესებს და ჩვენს ტელემაყურებელსაც ალბათ, არის აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკების აღიარება მადუროს მხრიდან და ამ პირობებში, როცა ჩვენ რაღაც სხვა ნაბიჯი გადავდგით და ჩემ და გასაკვირად საკმაოდ ოპერატიულად გადავდგით ეს ნაბიჯი, რა განვითარებას ველით მოვლენების ამ კონკრეტულ ორ ჩვენს ოკუპირებულ რეგიონთან მიმართებით? თუ მოხდა ისე, რომ დემოკრატიულმა ოპოზიციამ გაიმარჯვა, ჩვენ უნდა დავიწყოთ აქტიური მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ გაიწვიონეს აღიარება. დიდი ალბათობით ესეც მოხდება მხოლოდ იმიტომ, რომ ამერიკის კანონი უბრძალავს, თქვათ, საგარეო ბახმარების მიღებას იმ ქვეყნებს, რომელიც აღიარებენ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს. შესაბამისად ეს მოუწევთ, მაგრამ კეთილ პარტნიორული ურთიერთობები ვენესუელის ახალ რეჟიმთან, თუ ეს რეჟიმი დამყარდა, რა თქმა უნდა, საქართველოსთვის სასურველია. საქართველო ამ მხრივ იდეალურ პოზიციაში, ანუ ჩვენ ფიზიკურად ვერცნობთ რეჟიმი, რომელიც ცხინვალს და სოხუმს ცნობს, ჩვენ ფიზიკურად ვერცნობთ, ჩვენ არ გვაქვს დიპლომატიური ურთიერთობები ვენესუელასთან, ხოლო ჩვენ არაფერს არ უკარგავთ იმით, რომ ვენესუელის დემოკრატიული ოპოზიცია ვცნობთ ლეგიტიმურ ხელისუფლებად. მადონ გიორგი, მალხაზმა იკითხა, რომ აი უფრო სტრაფები უნდა ყოფილიყავით და უფრო სტრაფები უნდა ყოფილიყავით ალბათ უკრაინასთან მიმართებაში, ხო, როცა უკრაინას ჭირდებოდა ჩვენი მხარდაჭერა. თუმცა ეს პასუხი ჯერჯერობით საქართველოს მხრიდან არ გაჟღერებულა. ეს სისტრაფეს რაც ეხება, თუმცა დღეს თავად ვენესუელელი მოქალაქეების ხალხის მხრიდან გაჟღერდა არაერთი მადლობის წერილი. რამდენიმე შემიძლია წავეკითხო, ისინი ტვიტერზე წერენ: მადლობა საქართველო, ჩვენ არ დავივიწყებთ თქვენ მხარდაჭერას, და ასევე ისინი ამბობენ, რომ ვენესუელა არ აღიარებს სამხრეთ ოსეთს. ალბათ ძალიან სასიამოვნო არის მსგავსი გამოხმაურებები. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თურქეთ-რუსეთი მადუროს მხარეს დადგნენ, რუსეთსაც რო შევეხოთ რაღაც კონტექსში, რამაც პრინციპში ამერიკის შეერთებული შტატების და თურქეთის ურთიერთობები შესაძლებელია კიდე უფრო რაღაცა დაძაბულ რეჟიმში გადაიყვანოს. ანუ როგორ ფიქრობთ, ეს რაღაც მომდევნო ეტაპი რუსეთის, თურქეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობების ხომ არ გაართულებს ან შეცვლის რეალობას ან სიტუაციას ჩვენთან საქართველოსთან? როგორ გაგრძელდება მოვლენათა განვითარება, როგორ ფიქრობთ თქვენ? აი სისტრაფეს რო დაუბრუნდეთ, თუ არ ვწდები,
ლათინურ ამერიკის ქვეყნებს, კანადას და თქვათ აშშ-ს თუ არ ჩავთვლით, თქვათ ევროპაში ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ვართ, ვინც ვცანი თქვათ ვენესუელის ახალი ხელისუფლება, მე არ წამიკითხავს ევროკავშირმა თქვათ ხარი დაუჭირა ამ დემოკრატიულ პროცესს, მაგრამ ასე ღია ტექსტით რო ეცნოთ ვენესუელის ახალი ხელისუფლება, მე მგონი ერთ-ერთი პირველი სახელმწიფო ვართ ევროპაში. შესაბამისად, კი, უფრო სტრაფათად შეიძლებაობდა, მაგრამ ახლა ჩილეს და ბოლივიას ჩვენ ვერ დავასწრებდით. ბოლივია. ხო, მეც ეგ აღნიშნე, რომ შესაშური ოპერატიულობა გამოვიჩინეთ. კი, ნამდვილად. რაც შეეხება რუსეთს, ხო, ახლა რუსეთს არა მარტო პოლიტიკური ინტერესები აქვს ვენესუელაში, ვინაიდან ეს ამერიკისადმი მტრული რეჟიმია, რომელიც თქვათ რუსეთის ამას წინა დადომურ ბომბდამშენებს მასპინძლობდა და ასე შემდეგ, ასევე აქვს ბიზნეს ინტერესები, ვინაიდან ვენესუელა არის ეს ჭირის დღეში, რუსეთი ასე ვთქვათ კაპიკებად იგდებს ვენესუელის უნიშნელოვანეს ნავთობენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას და ეს ინვესტიციები რა თქმა უნდა რუსეთს საკუთარ ფულს არ ვიცი, ხა ახალი რეჟიმი თუ მოვიდა ალბათ ხა ესე პირდაპირ რუსეთი არ დაკარგავს ეს ინვესტიციებს, მაგრამ რუსეთს ეს პირდაპირი ბიზნეს და ეკონომიკური ინტერესები აქვს. რაც შეეხება ერდოღანს, თემთვისაც გასაკვირი იყო, მაგრამ ალბათ ეს უფრო იქიდან მოდის, თქვათ, გიულენის ექსტრადიციიდან დაწყებული დამთავრებული სირიელი ქურთების საკითხით, ეს ამერიკა და თურქეთი ვერთან ხვდებიან და ამიტომ ახლა თურქეთს უნდა რომ ამერიკის სტრატეგიული პოზიცია დაიჭიროს და ამავდროულად სირიის საკითხში თქვათ რუსეთი და თურქეთი მეტნაკლებად ახლა აგვარებენ ამ აქვე რომ პოზიციებს ჩაგეკითხო თურქეთთან მიმართებით, ხომ არ თვლით რომ ერდოღანის პოზიცია შესაძლოა იქიდანაც გამომდინარეობდეს, რომ თვითონაც მოუწევს არჩევნების გაყალბება და არჩევნების გაყალბების შემთხვევაში მსგავსი საერთაშორისო რეაქციის როგორც პრაქტიკად დადგენა შესაძლოა თვითონაც აშინებდეს თავად როგორც ერთ-ერთი რეჟიმის ხელმძღვანელს? ნუ ახლა ეს წესია, რომ არც ერთი ავტორიტარული რეჟიმი თქვათ ეს ჰუმანიტარული ინტერვენციებს ხარს არ უჭერს და ასე თქვათ ეს დემოკრატიულ რევოლუციებს ხარს არ უჭერს და რა თქმა უნდა ახლა ესეც იქნება ჩინეთი, თქვათ რუსეთი, თურქეთი და სხვა იტყვიან რომ ქვეყნის სუვერენიტეტს პატივი უნდა უცხოთ შიდა საქმეებში ჩარევა დაუშვებელია და ეს რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ალბათ უფრო პირველადი რაც თქვათ ბატონ ერდოღანს ამოძრავებდა იყო უფრო თქვათ ამერიკისადმი დაპირისპირება ჯიყოფნა ვიდრე თქვათ არჩევნების გაყალბება და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ამბავი კიდე რომელიც ალბათ საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტებს ამ საკითხთან მიმართებით გვაინტერესებს და ალბათ მაყურებელსაც შესაძლოა ესეთი განმარტებაც საკმაოდ ისეთ საინტერესო ამბად მოეჩვენოს არის ღირებულებების ამბავი. ეს მოვლენები რაც ახლა ვითარდება სოფლიოში ვენესუელასთან მიმართებით, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ცნობა ახალი ლიდერის ვენესუელაში და არჩევნების შედეგებზე გაყალბებული შეიძლება, მაგრამ მაინც გადაბიჯება. ჩვენ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ღირებულებები შემოვიდა საერთაშორისო ურთიერთობებზე და შიდა ღირებულებზე დაყრდნობით მიიღო რომელიმე სახელმწიფომ გადაწყვეტილება, თუ ტრადიციულად ისევ ეროვნული ინტერესების მიხედვით როგორც ჩვევიათ ხოლმე სახელმწიფოებს ისეთივე გადაწყვეტილება. და თუ მეორე ეთანხმებით, მაშინ კონკრეტულად რო ავხსნათ ვის ინტერესებში როგორ შედის ვენესუელაში ის რაც ხდება. რა თქმა უნდა, ამჯერად ჩვენ გვაქვს თანხვედრა, რომ გვარი ავტორიტარული რეჟიმი, რომელიც საზღვრად იქცევა და ასე ვთქვა, ამერიკის პოზიცია ამ ხრივ რა თქმა უნდა ღირებულებებითია, მაგრამ ახლა თავს ნუ მოვიტყუებთ, ეროვნული ინტერესიც მონაწილეობს ახლა საუდის არაბეთზე და რომელიმე თქვა სპარსეთის ყურის არაბულ ქვეყანაზე ამერიკა ხმის ამომღები არ იყო, ამიტომ რა თქმა უნდა პირველ რიგში არის ეროვნული ინტერესი და შემდეგ არის უკვე ეს დემოკრატიული ღირებულებები, რომელიც თქვათ ამერიკელებს უფრო აქვთ ეს თქვათ გასიგრძელებული ვიდრე სხვა ქვეყნებს და რიტორიკის დონეზე მაინც საგარეო პოლიტიკა დემოკრატიულ ფასეულობებს ემყარება ამერიკის, რაც მისასალმებელია. შესაბამისად, აქ ჩვენ გვაქვს თანხვედრა. რაც შეეხება მადუროს შემთხვევაში, ეს ანუ როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს რეჟიმი მართლა წავიდეს და ამ ხრივ ამერიკელების პოზიცია სასარგებლოა, იმიტომ რომ უკვე ყველანაირი რესურსი ამოწურა იმისა, რომ ქვეყანა მართოს 3 მილიონი 30 მილიონზე ცოტა მეტია ვენესუელის მოსახლეობა და 3 მილიონი მაკაცმა უკვე დატოვა ქვეყანა. ქვეყანა ესე იგი წითელის ეპიდემიის აფეთქების წინაშეა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ ხრივ ამერიკის საგარეო პოლიტიკა ნამდვილად სწორი მიმართულებით მიმდინარეობს. დამოწეული ეს დემოკრატიული ფასეულობები თუ ეროვნული ინტერესები, პასუხია ორივე.
ამერიკას რა თქმა უნდა ერთი წყვილი არ უნდა რული ავტორიტარული რეჟიმი დასავლეთ ნახევარსფეროში და ეს გასაგებიც არის რომელიც თქვა რუსეთის ატომურ ბომბდამშენებს მასპინძლობს და მეორე მხრივ რა თქმა უნდა არ უნდა თქვა ეს რეჟიმი რომელიც აღალბებს არჩევნებს რომელიც პრაქტიკულად ესე იგი შიმშილის და გენოციდის პირობებში ამყოფებს საკუთარ მოსახლეობას შესაბამისად ეს ორი თახვედრაშია კიდევ ერთ კითხვასაც დავსვამ და დრო არ რაღაც ფინალისკენ წავიდეთ. ეხლა ნახე რომ საბერძნეთის მემარცხენე პარტიამ გამოუცხადა მხარდაჭერა ნიკოლას მადუროს ამერიკული იმპერიალიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მანამდე ნახე რომ ინდოეთის სოციალისტური პარტია დადგა დიახ მადუროს მხარეს. როგორ მოხდა ეს დალაგება? საერთაშორისო ურთიერთობებში თუ შიდა პოლიტიკურ ღირებულებებში რომ ადამიანები რომლებიც ყველაზე მეტად უნდა ზრუნავდნენ სხვა ადამიანის სიცოცხლეებზე ან მათ შორის მემარცხენე პარტიებზე მაქვს საუბარი როგორ ხდება რომ ისინი იჭერენ მადუროს მხარეს და შეჯამებისკენ მერე თქვენ თუგნებავთ კიდევ და პროგნოზებით რომ გაგვიკეთოთ ვინ შეიძლება კიდევ დადგეს მადუროს მხარეს და ვინ შეიძლება დადგეს კიდევ ახალი მართველის უკვე ამერიკის მიერ აღიარებული მართველის მხარეს ეს თქვათ ყველა ჩამოთვალეთ ახლა საბერძნეთის кейსი არ ვიცი იქაც ალბათ იქნება ეს სტალინისტური კომუნისტური პარტია რო ყავთ საბერძნეთში ალბათ იმიტომ რომ ინდოეთშიც ეს იყო კომუნისტური პარტია ანუ ультрамена араминстримული ცივიომის რელიქტი მემარცხენე პარტიები რომელიც დღემდე ასე ანტიამერიკულ პრიზმაში უყურებენ თქვათ სოციო პოლიტიკას და რა თქმა უნდა სამწუხაროდ ეს ასე თქვათ ანტიდასავლური ფანატიზმი რაც რიგ მემარცხენეებს დღემდე აქვთ რომ ოღონდ თქვათ ამერიკელებს ვაბნოთ და მოდით ხარ დაუჭიროთ კასპროს ორტეგას თუ ამ შემთხვევაში მადუროს რა თქმა უნდა ეხა კი ფორმალურად ეს რეჟიმი თქვათ პრეტენზია აქვს რომ რაღაცა ბოლივარიანულ სოციალიზმს აშენებს მაგრამ რეალურად ხო აღმოჩნდა რომ ვერაფერი თუ რა აშენებს და ეს კიდე ერთხელ მეორე მადუროთი არ დაიწყო ამასით დაიწყო იქ სხვათაშორის ამხრივ საინტერესო ანალოგია ეს სამი გოჭის ანალოგია იმიტომ რომ თუ ფიცრებით აშენებს სახს პირველივე თქვათ გელი მოვა და დაგინგრებს და თუ აგურებით აშენებ გაუძლებს და არაფერი უგო ჩავეს მარ გააკეთა რომ პირველივე ეკონომიკურ კრიზის არ დაინგრია ის ქვეყანა შესაბამისად უნდა ველოდოთ რომ კიდე რამდენიმე მარგინალური მემარცხენე პარტია რა თქმა უნდა გამოხდება და იტყვის რომ არ იქა მიმდინარეობს თქვათ იმპერიალისტური აგრესია ვენესუელის წინააღმდეგ არა რეალურად ეს არ იქნება ფართო მასშტაბიანი არალარი მეინსტრიმული თქვათ მართველი სოციალისტური პარტიისგან მე არც ერთი ქვეყნის არ გამიგია რომ ეთქვათ რომ ეხა არ იქა მოდი მადუროს ხარე დაუჭიროთ იქნება გეოპოლიტიკური ინტერესები თქვათ რუსეთი რომელიც აუცილებლად მადუროს დაუჭერს ხარს რუსეთს საერთოდ არ აინტერესებს ის რეჟიმი სოციალისტური იქნება თუ ისლამისტური უბრალოდ ვინაიდან გეოპოლიტიკური ინტერესებია შესაბამისად ეს დიდი ტალღა არ უნდა იყოს და ზოგადად გეთახმებით რომ ნამდვილად პრობლემაა რომ რაღაც რიგი მემარცხენეები თქვა თვალს უჭერენ იმაზე რომ თქვა ესეთი საშინელი რეჟიმი რომელიც ვითომ მემარცხენეობს მზად არიან ამის გამო აპატიონ სრული კატასტროფა და პრაქტიკულად მოსახლეობის გენოციდი. ერთ-ორი ბრიტანეთის პარლამენტის მეგულება ეგეთი. შეიძლება არ არის გამორიცხული მითონათ ეს დღეს. ბატონ გიორგი, შევაჯამოთ და ბოლო კითხვას მაინც მინდა დაგისვათ, აი, მადუროს რა შანსები აქვს თქვენი აზრით გადარჩენის? იცით როგორ არის? ეხლა რო თქვა რომ ზეგ დაემხობა მადურო, ეს უმადური საქმე იქნება, იმიტომ რომ შეიძლება გადარჩეს. იმიტომ რომ ბატონ ტრამპსაც არ უყვარს მაინდამაინც ეს სამხედრო ესკალაციები და სამხედრო ინტერვენციები და და ბრაზილია და კოლუმბია თუ არ ჩაერევიან სამხედრო თავალსაზრისით ეს ლეგიტიმიზმის კრიზისი შეიძლება მადუროს გადააგროს ნახე ბაშარასაც წლების განმავლობაში თქვათ არაბული ქვეყნები ცნობდნენ სხვა ხელისუფლებას ზოგი ისტანბულში გამაგრებულ ოპოზიციას ცნობდა და ზოგი დოხაში გამაგრებულ ოპოზიციას და არაბულ ლიგაშიც არ იყო მაგრამ გადარჩა იმიტომ რომ დედაქალაქს აკონტროლებდა შესაბამისად რა თქმა უნდა შეიძლება ასმა ქვეყანამ ცნოს ეს პარლამენტის თავმჯდომარე პრეზიდენტად მაგრამ შიგნით ეს მიტინგები მადუროს თუ მადუროს ეყოლა სამხედრო ძალა რომ შიგნით თქვა ეს კისერი მოუგრიხოს ოპოზიციურ მოძრაობებს მე არ ამგონია რომ თქვა წავიდეს თქვა ამ ლათინური ამერიკის ქვეყნები თუ არ წავლენ ინტერვენციაზე მაშინ მადუროს დიდი ალბათობით გადარჩება თუ არ იქნება საშინელი სიღარიბე სრული ჰუმანიტარული კატასტროფა მაგრამ
ის პარლამენტზე ან მეორე ყველაზე საშინელი ვარიანტი იქნება სამოქალაქო ომი. თუ ოპოზიციამაც იარაღი აიღო, მაშინ საშინელი გამანადგურებელ სამოქალაქო ომს უნდა ველოდეთ. დიდი მადურო. თავისინებით მადურო წამსვლელი არ არის ეს ხო ფაქტია. ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი. დაგემშვიდობებით ამერიკიდან, აქვე დავამატებ, რომ ამერიკიდან გვერთვებოდა ბატონ გიორგი. იქიდან ალბათ სხვანაირად ჩანს კიდეც ეს მოვლენა.